ყოფილი რუსი ელჩი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი არ იქნება შესაფერისი საქართველოს პრეზიდენტად. Ეს განცხადება ევროპარლამენტის წევრმა ვიქტორ ბოშტინარუმ ევროპარლამენტში საქართველოს რეზოლუციის განხილვის პროცესში გააკეთა. Როგორც უნგრელმა ევროპარლამენტარმა განაცხადა, ყოფილი რუსი ელჩი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი საქართველოს პრეზიდენტად მიუღებელია. ჩვენ მიგვაჩნია, რომ საქართველო და მოლდოვა მნიშვნელოვანი ქვეყნებია ევროკავშირისთვის. ამ ორმა ქვეყანამ, განსაკუთრებით კი საქართველომ, წარმოუდგენელ პროგრესს მიაღწია. საქართველოს მიერ მიღწეული სტაბილურობისა და დემოკრატიის დონე საპრეზიდენტო არჩევნებზე ვიხილეთ. ევროპარლამენტში სიტყვით გამოსვლის დროს ვიქტორ ბოშტინარუ ერთადერთი არ იყო, ვინც ნაციონალური მოძრაობა და მისი პრეზიდენტობის კანდიდატი გააკრიტიკა. საკმაოდ მწვავე გამოსვლა ჰქონდა ევროპარლამენტის წევრ ანა გომერსაც. ევროპარლამენტარმა საქართველოს საპრეზიდენტო ქალი კანდიდატის მასიურ თავდასხმებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ დემოკრატიული საზოგადოებისთვის მსგავსი თავდასხმები მიუღებელია. გომერსი საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურს დადებითად აფასებს, თუმცა დასცენს, რომ წინა საარჩევნო გარემო დაძაბულ ვითარებაში მიმდინარეობდა. ჩვენ მონიტორინგს უწევდით ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნებს და ვნახეთ პოზიტიური ნაბიჯებიც. აუცილებელი ადამიანებმა აიღონ პასუხისმგებლობა და სიძულვილი არ დათესონ. მაგალითად, პრეზიდენტობის ქალი კანდიდატის მიმართ იყო შეურაცხმყოფელი გამონათქვამები, რაც სამარცხვინოა საქართველოს იმიჯისთვის. მამუკა ბახტაძემ საგანგებო ბრიფინგზე ევროპარლამენტარებს მადლობა გადაუხადა იმ მხარდაჭერისათვის, რომელსაც ისინი საქართველოსა და მისი ევროპელი მომავლის მიმართ გამოხატავენ. პრემიერ-მინისტრის თქმით, ევროპარლამენტარების შეფასებები ნაციონალური მოძრაობის საპრეზიდენტო კანდიდატის მიმართ დროული და მნიშვნელოვანი იყო. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ვაშაძის კანდიდატად წარდგენა სააკაშვილის მხრიდან რუსეთის ინტერესებთან თანხვედრაში გადადგმული ნაბიჯია. ბახტაძე მიიჩნევს, რომ საქართველოს თვითონ მოქალაქეს პრინციპული არჩევანი აქვს გასაკეთებელი ტოტალურ წარსულსა და ევროპულ მომავალს შორის. საქართველოსადმი ამ მხარდაჭერი პოზიციების გამოხატვის პარალელურად სამარცხვინოდ შეფასდა პრეზიდენტობის ქალი კანდიდატის, ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის მიმართ წარმოებული ბინძური და შეურაცხყოფელი კამპანია. ამავდროულად, ევროპარლამენტარებმა, საქართველოს გულშემატკივრებმა და ჩვენმა ნამდვილმა მეგობრებმა გაგვაფრთხილეს, რომ საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე საბჭოთა დიპლომატის არჩევა მიუღებელია. რა თქმა უნდა, მე მწამს ქართველი ხალხის და დარწმუნებული ვარ, რომ არ იქნება დაშვებული ქვეყნის პრეზიდენტად საბჭოთა დიპლომატის არჩევა. რუსი დიპლომატის გაპრეზიდენტება ევროპისთვის კატეგორიულად მიუღებელია. ასე ეხმაურება ქართული ოცნების გენერალურ მდივანი ევროპარლამენტის ანგარიშს. მისივე თქმის, საარჩევნო კამპანიის დროს არაერთი შეურაცხმყოფელი ქმედებები განხორციელდა ზურაბიშვილის მისამართით. როგორც კალაძი ამბობს, ევროპარლამენტარების შეფასებით საქართველოს გარკვეულ მიმართულებით დიდი წარმატებები აქვს. სამარცხინო უწოდეს საარჩევნო კამპანიას, როდესაც ხდებოდა ხელი შეშლა, როდესაც ხდებოდა თავდასხმა ქალ კანდიდატზე და სალომე ზურაბიშვილზე აქ საუბარი და არაერთი მაგალითი და შემთხვევა შეგვიძლია მოვიყვანოთ, როდესაც მიდიოდნენ, შეურაცხყოფას აყენებდნენ, იყო მცდელობები შეხვედრების ჩაშლის სამწუხაროდ და საუბედუროდ ეს ტენდენცია ეხლაც გრძელდება. ასევე ხაზი გაესვა, რომ რუსი დიპლომატის გაპრეზიდენტება კატეგორიულად მიუღებელია ევროპისთვის და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, გააკეთებს პრინციპულ არჩევანს. აზიატური მენტალიტეტის გამოვლინება, ასე უწოდებს ქალის საპრეზიდენტო კანდიდატის მიმართ გამოვლენილ აგრესიას პარლამენტის თავმჯდომარე. ირაკლი კობახიძე გრიგოლ ვაშაძე საბჭოთა მენტალიტეტის ტიპად მიიჩნევს და აღნიშნავს, რომ ის სწორედ ამიტომ არის ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი. ჩვენ ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ არის სირთულეები ქალთა მიმართ ძალადობის კუთხით და ბუნებრივი ასეთი ტიპის კამპანია, როდესაც ჩვენ ვხედავთ ამ მასშტაბის თავდასხმას შეურაცხყოფას ქალი კანდიდატის მიმართ, ხელს არ უწყობს მენტალიტეტის გამოსორებას ჩვენს ქვეყანაში. ის, რაც ხდება ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის მიმართ, არის აზიატური მენტალიტეტის გამოვლინება და სწორედ ამ მენტალიტეტით მართავდა ნაცმოძრაობა თავის დროზე ქვეყანას. თავი ისიც არ არის, რომ ეს ადამიანი იყო საბჭოთა დიპლომატი, თავი არის ის, რომ მას აქვს საბჭოური მენტალიტეტი და ზუსტად ამ საბჭოური მენტალიტეტიდან გამომდინარე არის ეს ნაცმოძრაობის წევრი. ევროპარლამენტარების შეფასებებს დღეს საკანონმდებლო ორგანოშიც განიხილავდნენ. ანა გომეშის მოსაზრებას საპარლამენტო უმრავლესობაში იზიარებენ და ოპონენტებს არაეთიკურ პოლიტიკურ კამპანიაში სდებენ ბრალს. ვისი კანდიდატი არ უნდა ყოფილიყო ის ასეთი ფორმის კამპანია ნეგატიურ ტალღაზე აგებული შეურაცხყოფებზე და ბრალდებებზე და ცილისწამებზე დაფუძნებული ყველა შემთხვევაში არასწორი იყო და ასეთი რაღაცა ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ. ეს არის ღირებულებების დონეზე არასწორი ქცევა. სამწუხაროდ ქალბატონი გომეში ამ ხრივ მართალია, ისევე როგორც მისი კოლეგა, რომელიც ამბობს, რომ არ შეიძლება საქართველოში იყოს საბჭოთა დიპლომატი პრეზიდენტად. ასე რომ ეს განცხადებები ბევრ მრავლად იყო
და ფიქრობ ყურადღება გვაქვს მასზე მისაქცევი ჩვენს და საზოგადოებას. ძალიან ცუდი იქნება და სამარცხვინოა, როდესაც რუსი დიპლომატი შეიძლება ჰიპოთეტურად გახდეს საქართველოს პრეზიდენტი. ეს დღევანდელი ევროპული პოლიტიკის მოცემულობისთვის არის წარმოუდგენელი. ამიტომ ვაშაძის კანდიდატურა არის ძალიან სამარცხვინო ამ მიმართულებით და ვაშაძე არის რუსი პოლიტიკოსი. ვაშაძე კარგად ლაპარაკობს ქართულად, თორე თავისი შინაგანი მოცემულობით ვაშაძე რა თქმა უნდა არის რუსი. საერთაშორისო ორგანიზაციები და სადამკვირვებლო მისიები საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურს ელოდებიან, რომლის თარიღიც ამ დრომდე დანიშნულია.